Ahi Kalatsis, Khonebastan mimartebashi izulebiti asrulebis procedura daiqo koalitsiis ert-erti lideris advokatma asrulebis erovni byurodan shesabamisi shetqobineba daakhlobit 9 saatistvis miigo, romlis mikhedvitats Kalatsis mimart izulebiti asruleba daiqo, tumtsa sasamartlos gadasqvetlebis mikhedvit charimis neba qoplobit gadaxtis 7 dghiani vada cher ara moturula. Vada izulebiti asrulebis saphuzvelze Kalatsis Kalatsis 17 millionian jarimas saakhsulebo saphasulis sakhit kidev 1,186,157 lari daemata Kalatsis advokatis shepasebit am ეს კანონის დარღვევა, რადგან აღსულების ეროვნული ბიურო სასამართლოს მიერ დადგენილ ვადებს არ ემორჩილება. ბიზნა ევანიშვილთან დაკავშირებით აღსულების ეროვნული ბიუროდან მსგავსი შეტყობინება ჯერ არ მიუღიათ. თბილისის საქალაქო სასამართლომ კახი კალაძეს 10 აგვისტოს დაახლოებით 17 მილიონი ლარის ოდენობის ჯარიმა დააკისა და მისი ქონების დაყადაღების გადაწყვეტილება მიიღო. აღნიშნულ 17 მილიონს დაერიცხა კიდევ საახსულებო საფასური 1,186,000 ლარის ოდენობით, რაც უკანონო ქმედება, რადგან აღსრულება არ უნდა მიმდინარეობდეს იმ მარტივი მიზეზით, რომ 17 აგვისტომდე კახა კალაძეს აქვს უფლება მოიფიქროს და გადაწყვიტოს გადაიხდის თუ არა აღნიშნულ ჯარიმას. მიუხედავად ამისა, საახსრულებო წარმოება სასწრაფო წესით არის დაწყებული. კახი კალაძის საქმესთან დაკავშირებით საახსრულებო წარმოება მიმდინარეობს, მაგრამ ეს იძულებითი აღსრულების პროცესი არ არის. ამის შესახებ ინტერპრეს ნიუს აღსრულების ეროვნული ბიუროს პრესსამსახურში განუცხადეს. მათივე ინფორმაციით საახსრულებო პროცესი იძულებით ხასიათს იმ 7 დღიანი ვადის გასვლის შემდეგ მიიღებს, რომელიც კახი კალაძეს დაკისრებული ჯარიმის გადახდისთვისაა განსაზღვრული. თუ რას ითვალისწინებს იძულებითი აღსრულების პროცედურები, უცხებაში არ დააკონკრეტეს.